გამოდის გამარჯობა მეგობრებო. მალე გამოდის Cool Boy Run Ray 2. რა სჭირს რა? მალე გამოვა Cool Boy Run Ray 2 სიმართლე გითხრათ. და მალე გამოვა რა. Я копаюсь на помойках, как червяк. ისინი თამაშია. Детство жизнь моя наперекосяк. Канализационный люк моя дверь. Но я счастлива в нем. И теперь я побираюсь 20 лет. Кому нужен старый никудышний дед? Я бычок по ხო მეგობრებო, გამოდის Steam-ზე School Boy Runaway მალე მეორე, მაგრამ მე ადრე გადავიღე ანდრიასთან ერთად, მაგრამ ვიდეო ისეთი უხარისხო იყო, წავშალე რა. და ესენი მეტია კარგები იქნება. ესა მეორე ნაწილი. მეგობრებო, სახლები, ეს გასართობი ცენტრია კი. ეს ბაბუას სახლია. მე მაგის მოდით ჩავაგდე რა. და მალე ახალი გამოდის. დიახ, ეს იყო School Boy Runaway, რომელიც მალე გამოდის და შეგპირდებით, რომ მალე გამოვა და ძალიან კარგია. დიახ. Outdoors-და. გპირდებით, მალე გამოვა School Boy Runaway 2, ძალიან გპირდებით. თანაც გავს GTA 5-ს, სიმართლე გითხრათ, GTA 5-ია იგივე. School Boy Runaway 2 უფასო, თუ უფასო იქნება, ესე იგი უფასო GTA 5 გამოვა, იგივე School Boy Runaway და მეგობრებო, რა ვიცი. ძალიან კარგი თამაშია, მაგრამ აქ მშობლები არ გაგდებენ, იმიტომ რომ გარეთ ხარ, შეიძლება იშვიათად გამოგეკიდონ და მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არქივ. და გპირდებით, მალე გამოვა ახალი School Boy Runaway. კარგად და მოდებიანსაც გადავიღებ, გპირდებით, ბაბუაზე მოდით თუ არ გაქვთ ნაყურები და ჩემი სხვა ვიდეოები, ვინც ახლები ხართ, უყურეთ აუცილებლად და რა ვიცი, მოიწონეთ და გამოიწერეთ არქივ, მე დავდი ახალი ცოტა ვიდეოები და რა ვიცი, მეგობრებო, კარგად და გემშვიდობებით.